ვა! ოპა, ის წინაშე აკაუნტი სადაც უნდა შევარდეს. ვინდა მე 7 გამორჩეული მებრძოლი შემოვა ამას წასაღებას. 4 მილიონ 200, ლოს ტრიოსი, 3 მილიონ 600, 15 მილიონ 700, 27 მილიონი და 4 მილიონი წავიდა ვინ რომელს გაიტანს. წავიდა. წავიდა. სად არის გაქრობა? გაქრობა აქ, გაქრობა აქა. წავაი. კლონი დავტოვოთ, წავაი, დავტოვოთ. ვსიო, აქა ვართ. აი ისინიც. აი ისინი ცაბა. მარი. ნიმარი. აი დავითი. ცაბა ის ნიმარი იყო შე. ვერ ის გიო. სამო. გიო არის ერთ-ერთი უცნობილესი სტილერი, ამიტომ ფრთხილად იყავით. გიო გამახსოვს ეხა აქედან აშკარად. დანარჩენი მდიათ არა. აბა ლოს კვესადილიას ჩაკიდა ხელი უკვე ამასობაში წავიდა 26 წამია დარჩენილი და ო და იქვე გაშვებინეს ხელი. მარის არ აცნიენ გოგოს აცადე იტოვეთ წააღებინეთ. გოგოს ერთი ბრეინდოტი გაატანინეთ. ნახე ნახე მარი რებს აკეთებს. მარი რას ქვია გამატანინონო მე თვითონ ვხედავ ამ ნუბებსო ამათო. ოპა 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 განადგუ ვახ სადა ვართ? არ გვიშველება ვითომ. ოპა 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 ოპ სერიოზული ბრძოლა და დრო ეგ არის გაიღო ბაზა. ბაზა გაიღო. ვახ კაი ხედვა ჩაგვერთო. როგორც ხედავთ, ყველაზე მდიდრებს აწვებიან ჯერჯერობით. ო, ერთი საკმაოდ იაფიანი და ვაიმე, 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 რა კარგად გამოიწია 15 მილიონიანი თუ 17-იანი და აღარ მახსოვს რამდენია, მაგრამ ბევრია. ის სად არის? ეს კაი ხანია, ა კურსზე დაწერილი და სთოუ კრისტი მეგონა ეწერა. წაღებული მეგონა ეწერა. აბა, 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 ამასობაში ის უკვე კვესადილიაზე. აბა, აბა, რა მოხდება? ვინ წაიღებს? ვინ წაიღებს პირველი? ვინ ეს ჩაიჯიბებს? აი ესე 4 მილიონ 200-იანი მიდის, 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 აბა. გაიტანა, გაიტანა, რა ჭირს, რა ჭირს? ეგ არის გატანილია საბასგან. აქ რა მოხდა? უბრალოდ ვერ დავინახე, ვერაფერი ვერ მოხდა, ხო? ვერაფერი ვერ მოხდა, სავამბო ჩაბრბენინა, მიარბენინა ეს 4 მილიონ 200-იანი შეარბენინა, ხო საბა იყო, კი, აი საბა 1 2 3 4 იყო. ოპა! კვესადილია, კვესადილია დაიცვა, რატო ვერ დავიმხედავ? კვესადილია მიაქვს გინაოს ხო გითხარით ის უძლიერესი სტილი? არა, ბოლო წამზე! ის რა გაუკეთა? ოპა, მეორე კვესადილია მარის მეგობარს და 7 მილიონიანი და 4 მილიონ 200-იანი ერთად მიდიან, ერთად მიდიან. ამ საბამ შეიტანა, მეორე საბა იყო 4 მილიონ, საბებმა 4 მილიონ 200-იანი წაიღოს. მარი მიდის, მიდის. მე გამარტყა. შეიტანა! შეიტანა მარიმ 27 მილიონი შეიტანა მარიმ, ხო არ ხატავთ ეხა ბრძოლა აქვს თავის ბაზაზე ამასობაში კვესადილიაზე გადმოვიდა 17 მილიონი, 27 მილიონი წაიღო ჩაიტანა. აუ მარი თავიდანვე დაწყებული არ იყო მარი, ეს სახეს აძრობდა მაგ ბრეინდოტს. ჩემი იქნებაო და საბო, ეგ არის შეტანა და ეს არის პროფესიონალიზმი დავინახეთ ხა ჩვენ. შეტანა და გაქრობა ერთ წამში მოხდა და ბლექ ჰოლი დარჩა და იმედია ბლექ ჰოლს ვინმეს გაატანენ 3 მილიონიანის გამო, იმედია სახეების ნგრევას არ დაიწყებთ და ახლის დაწყებას დამაცდით. იმედია, ხო? იმედია. შემდეგი ხუთი შემომატენით, ხო გაატანეთ ვინმეს ბლექ ჰოლი და დაიშალეთ. მაგრამ განადგურეს, განადგურეს, როგორც ხედავთ, ხო, სრული განადგურება მოხდა, სასწაული მოქმედიანი მაიმუნური. ბლექ ჰოლის დაკარგვა ხო იცი არც მეწყინება. აი, ამიტომ აი ესე გავაკეთოთ. აი ესე გავაკეთოთ რა. ოპა, და ო, გეტყვით ამის მერე რატო. მორჩით ის შევარდენები. აი ისინი იღბლიანი შვიდეული. აბა, აბა, ვნახოთ ვინ არიან. ოპა, მათე მარი ისევ მარი წავიდა გადადო მოვიდა პროფესიონალი პროფესიონალი საქმე. ნიკო მარი გიო ისევ ვაიმე ორი გენიალური მებრძოლი წინა რაუნდიდან ისევ შემოასწრეს. ესო კი უკვე ხელში აქვს ესო კი ვაიმე სახე გააჯერო სახე გააძრეს დავითას დავიდა ყველი აქა. გიმნასტიკიო რაღაცაო და გიგუნიო. ეკლეტეირა, ვაიმე ეს სოქს ვინ წაიღებს, ვაიმე ვინ წაიღებს ეს სოქს, როგორ მაინტერესებს ხალხო თქვენი ეს მე კომენტარით ხალხო თქვენი ვინ წაიღებს ეს სოქს. ვისი იქნება ეს სოკი? ოპა, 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 გადადო. სად მიდის? რეიბს აკეთებს? როგორ? რეიბს აკეთებს? ამას როგორ აკეთებს? როგორ გააკეთებს? იმ ხელას როგორ ახდა? ჩეთერია? ჩეთერთან გვაქვს საქმე? დააბრუნეს ხო? ის როგორ აკეთებდა? ვაიმე? ვაიმე? ო, ისო კი შაავლეს ხელი. ისო გააშვებინეს. სკრიპტი აქ დაბლოკეო, რომ ვინ იყო ვაფშე ვერც დავინახე სახელი, თორემ მივაბლოკავდი ეხლავე მაგის გამო. რომელი იყო ნეტავ? ეს იყო ვითომ? არ ვიცი, ვერ დავინახე სახელი. ეს იყო ვითომ? მათე? აბა დავაკვირდეთ ერთი, დავაკვირდეთ. ეგ სკინი თუ იზავს, ეგ ესე იგი მათია. ნახოთ, თუ მათე დაფრინავს, დავინახეთ, მათე მიფრინავს. ბრეინროთი თუნდ ჩვენ უნდა მივიბლოკოთ. ხო, ის აქედან ბლოკი რო დავადო, გავაგრძებ პირდაპირ. სად არის? აი აქ არის, ბოლოს შენ რო რამე. გარდიენით დაიფარე ფეხს. ნახოთ, ნახოთ, იქნებ არ იყო მათე. ო, მარიმ ნახე 10 მილიონიანი წაიღო. არავინ არ მისდევს, არავინ არ მისდევს, მარი პროფესიონალურ განწყობ. ა მარიმ წინაზე ყველაზე მაგარი წაიღო, ხო ეხა? დაახლოებით მეორე დონის, ხო, მეორე დონი წაიღო ეხლა რა. მიაქ და მიაქ. ეს მარი რაღაც ახალი ის გვეყოლება, როგორც ეს პროფესიონალი სტილერი, ხო, ჩვენ შევარდენების რუბრიკაში. რაღაც ეგეთი ვარიანტია, როგორ იცი. ოპ, ოპ, აუ, რა მაგარი სკინი აქვს, როგორ მოირბინა თან? ოპ, გადაისრულის. არის რა ხდებოდა? ოპა, მირბინა ისევ. ო, რა მაგარი სკინი აქვს, როგორ სკინი, რა გათუხდება იქ ანიმაცია სიკვდილის. ოპა, მესამე, ოპა, მესამეს მიაქვს. ეს უკვე ნახე რა, ეს უკვე ნახე დევს. ეს უკვე დევს და ვერავინ ვერ ეკარება, იმიტომ იციან თუ შეეხე ეს ხელი სავსეო და შორდები აქაურობად. ოპა, ოპა. ნახოთ, ნახოთ, ვაკვირდები, თუ ვინმე თუ გაფრინდება ბრეინროთით, მაშინვე სასწრაფოდ ბლოკი უნდა მივადოთ მათეს, ესე იგი, იმიტომ მგონი ეს, ოპა, აი ეხა იღო, მათემ აიღო. ოპ, რავი, აშკარად შეიძლება გაიგო მათემ რო ვაკვირდებით? ვაი, მე გიგუნია რო აფრინდა დაინახე, რაღაც სახიფათო იყო თუ? არ ვიცი, არ ვიცი. იგი აწიეს ზემოთ და დაიფარე ადვილი თუ არ იცნო ნასკი. ვა, რა ხდება? ვერაფერი ვერ ხდება ჯერჯერობით. ჯერჯერობით ისევ და ისევ, სიმშვიდე. აი იქიდან მხარეს ვერ ძვრებიან უბრალოდ რა. ერთ მხარეს რო არის ხუთივე, არ იცი, ანუ სულ რო ესო კი არ გინდოდეს, სხვები ვერ მოგაქ. აუ რა საშინელებაა უბრალოდ. ვერც ვერ წაიღებენ მგონი. ვაიმე, გიო. ოჰო, გაისროლეს გიო. გიო გაისროლეს ამასობაში. სერიოზული გასროლა ჩატარდა. ახლოს ვერ მივიდივარ თან. მაქსიმალური სიახლოვე რაც შემიძლია. პრინციპში ეს არის რა. გვერდით ვინც არიან აქვთ არა და შანსი ხო? აი ჯიმნასტიკას და მათეს აქვთ გენიალური შანსები. გვერდით რო არიან მარტო მაგით. მაგრამ ძალიან საშინელება ხდება. საშინელება შეიძლება მოხდეს. ეს ცეკვა წავიდა? ო, თავის ბაზაზე დაადგნენ თუ რატო გაიწიე? შეიძლება ბაზაზე დაადგნენ, ხო? ან დრო გასდიოდა და ო, პროფესიონალთა გვაქვს საქმე. ეს რო შაულო! ეს რო შაულო! შიო. შიო. სიმშვიდე. ოპა, ლაზერით მიარჭო. ოპა, მეორე მიარჭო ლაზერი, ძაღმა გაიტანა. აუ, რა ხდება? ვაიმე! ჩიკლეტირა ცდილობს? ესო კი? ჩიკლეტირა გააძვრინა. არავინ იყვება, ვსო, გააძვრინა, გაიზვდან. აუ, სანამ ბიჭები ერთმანეთს ურტყავენ, მარის გააქვს და გააქვს ბრეინროთები. აუ, პროფესიონალიზმი ხდება. შემო ნახე საიდან შემოუარო რომ შეიტანოს. ო, ეგ არის, გაიტანა. ეს გზე რა ხდება? არც არაფერი. აუ, რა ეს რა ხდება? ეს რო გაგრძელდეს სამუდამოდ ეხა ეს ბრძოლა უბრალოდ. მარისო გააქვს და ვაიმე. ვაიმე, სად მიაქვს ამას? დავითი, ხო? წინ უნდა გაიტანოს უბრალოდ. არა აქვთ. აი აქ იყო. აი აქ იყო. აი აქ იყო კაცის ნახევარი გზა ქონდა დარჩენილი. ნახევარი გზა. მიბიხდი რა. ო. ო. როგორ? ტილოში ადმინა ვიჭველი უნდა გაკეთდეს ხო? მე კი ვიჭველი იქნება. მათია? ხო ვნახოთ რა, ნუ თუ მოხდა ეგ დავადოთ. მგონი აღარ შვება აშკარად, რავი, ერთი ორი მოპარო აღარ გაკეთა. სად არის? აა, აქ არის. ცუდად გავხდი. ჩემი ის რა იყო? ო,. მართლა გიმნასტიკობა ჩავუტარა პირდაპირ. ყველა დარტყმა აიცილა. ოპ, მათი გაფრინდა როგორც ხედავთ, მაგრამ ბრეინროტის გარეშე ჯერჯერობით ვაიმე ეს რა იყო ხო კიდე აი ყველაფერი აიცილა, ყველაფერი, მაგრამ მაინც მოხვდა. ოპა. ვაიმე, არა ეს კაი სიტუაცია იყო, ესო კი მიაქვს ამას კი არა და კარგი წაიღო ინიანობა. ეს ძალიან კარგი შანსი იყო, იმიტომ რომ ერთი თვითონ იყო ხო სეკოლათი და მეორე ვაიმე, მეორე სხვას მიქონდა და ამიტომაც მოწინააღმდეგე ყავდა, იმის მაგალითად ექვსის მაგალითად ხუთი მოწინააღმდეგე ყავდა. კარგი პირობებში იყო, მაგრამ მაინც ვერა რა. მაგიდა მგონი კაი ხანი არ ყოფილა ამ ბრძოლებში. მაგიდაც გამოჩნდა ამასობაში. კაი ხანი მაგიდა არ გვინახავს. ოპა. ოპა. რა ხდება? აქ არის. ის რა აქვს? ეს რა არის? ტროლა? ეს რა არის? საიდან მოიტანა? ეს რა ბრეინროთია? ამასობაში სეკოლასაც იპარავენ. გაფრინდა სეკოლა თუ მე მომიჩვენე ხა. სეკოლა გაფრინდა თუ მომიჩვენა? მომიჩვენა, კაი. მეთქი სეკოლა გაფრინდა. რაღაცნაირად იყო, თითქოს სეკოლა მიფრინავდა. და ხო, მაგარი რამე ქონია. მოვიდა, გვაჩვენა, წავიდა. ძალიან მაგარი ბრეინროთია. ლაშიში. ეგ სულ ახალია ხო? მგონი ფიუში გამოდის, რაღაც ეგრე მახსოვს თითქოს. ორი ბრეინროთი ამასობაში. და ანუ სულ ხუთი იყო თუ რამდენი იყო? ექვსი იყო. ექვსიდან ორი მარიმ წაიღო. ეს ერთ-ერთი კიდე რა იყო? ჩიკლეტეი რა იყო? არა. რომელიღაც კარგი კარის გარდა აქ კიდე რაღაცა იყო აშკარად. რომელი იყო არ მახსოვს, მაგრამ იყო რაღაც გენიალური. ძველია ლასისი? ო, მე რაღაც ეხა მეგონა იყო. ჰა, ვაიმე რა მოუვიდა? დისკოთი? რაღაც სკრიპტით იმას ხო შევა, რაღაც ბევრ ძალებს ხო არ ყრის ერთიანად. რაღაც სახიფათო მონაწილეები ყავს. რამდენი დრო მივიცეთ კიდე? ერთი ორი წუთი არ ყავთ? ძალიან ძველია რას. ო, ლავა ჩაერთო ამასობაში. ლავა უსასრულო ბრძოლაა აშკარად. როდის რა დაღლამდე არის, ვიღაც დაიღალოს, ვეღარ გააჭიროს ღილაკებს. მეთქი გაძურე და ეგ არის თან ხო მეშინია რომ ეს სკრიპტერიაო ამბობენ. ეგ ვარიანტია. აა გოგო ჩიკლეტერი რა იყო ხო, რომელმა წაიღო ნეტა? ეს მაპესია. ეს მაგარი ყავს შემოსული. მოდის და ათვალიერებინებს თავის ბრეინროთებს და მაინც ფრთხილად იყავი, უცებ სხვა ბაზაზე არ წავიდეს ბრძოლები. ფრთხილად იარე. მოდის აჩვენებს, მე უფრო კარგი ბრეინროთები მაქვს აქ რა გინდათ, მაგას აკეთებს აშკარად. და მაგარი სახიფათოა ეგ ამბავი. ეს მაგარი მოვიდა აჩვენა წავიდა. რა გიჟი პერსონაჟი ყავს აწყობილი ბეკონას რეები ჩააცვა. ობა დაადგენ ამის ბაზას? დაადგნენ ხო? თუ კარგი ყავსო, აჰა მანდ მოვალთო. ოპა, ოპა, ოპა. ამასობაში აქ სეკოლაზე სამი კაცი ბრძოლობს, მარტო ყველა წავიდა. სამი კაცი სეკოლა, ოთხი. ოთხი კაცი სეკოლაზე ხალხო, სერიოზული ვარიანტია. სად შვიდი როა და სად იქ? ყველა იქი წავიდა უკვე. ორი კაცი დარჩა აქ? სამნი არიან ეხა? იქით გააგრძელებს ბრძოლას. იქით ნახეთ რა ხდება აქ. აბა რა. Black Hole მიდის? Black Hole-ს მოიპარა. სეკოლაზე ვამბობდი, Black Hole არ ითვლება. Black Hole გაგატანეს უბრალოდ. Black Hole არ ითვლება. Black Hole-ის აღება არ ითვლება. უკან ხარ. ვაიმე! კამერამ დააფიქსირა. სიო, დავიშალეთ, სიო, ეგ არ. ვაიმე, დაეხმარა, 2-1-ზე იყვნენ? კი არა, ორი იშვებოდნენ რამეს?